გაზაფხული მოვიდა, ჩემი საყვარელი დრო, მზე, სითბო, ყვავილები, სუფთა ჰაერი და რა თქმა უნდა დადგა დრო, რომ ლოქსიტანში მოვსულიყავი. აქ არომატების ნამდვილი სამოთხეა. იცით თქვენ რომ ლოქსიტანს 300-ზე მეტი უნიკალური არომატი აქვს? დარწმუნებული ვარ, რომ შენი სურნელიც აქ არის. აი ჩემი საყვარელი ვარდი, თბილი, ნაზი. მსუბუქად რომ შეგეხება და მთელი დღის განმავლობაში არ გტოვებს. ეს კი ვერბენაა, გრილი და ციტრუსოვანი ნოტებით. მაგრამ დღეს რაღაც ახალი მინდა, ისეთი არომატი, რომელიც აქამდე არ შემიგრძნია. ამბრე, რა საოცრებაა! ამ სურნელში ერთდროულად სითბოც არის და ციტრუსის სიმსუბუქე. ბერგამოტი, ვანილი, ასეთ ნაზ, ქალურ და ამავდროულად ძლიერ არომატს იშვიათად შეხვდები. სურნელი, რომელიც თითქოს თან გყვება და გიხდება. და აი ჩემი ბერგამოტი ისევ აქ არის, ოღონდ ახლა ჟასმინთან ერთად უფრო ხავერდოვანი და მგრძნობიარე არომატი, რომელიც გრძნობებს აღვიძებს. ვერ ვწყვეტ ყნოსვას, მგონი გამიჭირდება ამ ორ შორის არჩევანის გაკეთება. ლოქსიტანის არომატები შენს ყოველდღიურობას განსაკუთრებულად აქცევს. გრძნობ, რომ შენ ხარ, მაგრამ შენ საუკეთესო ვერსიად. და ეს შეგრძნება მთელი დღე გაგყვება.